დღეს მოვინახულეთ კომპანია Windpower-ის ქარის ელექტროსადგურის მშენებლობა. ეს არის 206 მეგავატიანი ქარის ტურბინები, 33 ცალი ერთეული შიდა ქართლის რეგიონში. ეს უაღრესად მნიშვნელოვანი პროექტია საქართველოს ენერგოსისტემისთვის და საქართველოს ენერგოდამოუკიდებლობისთვის. მსგავსი პროექტის განხორციელება წაადგება არა მარტო ბიზნესს, არამედ მთლიანად საქართველოს ენერგოდამოუკიდებლობას. ეს არის ერთ-ერთი მაგალითი იმ გენერაციის ობიექტებისა, რომელიც განახლებადი ენერგიის წყაროებიდან უზრუნველყოფს ენერგიის მიღებას. ძალიან მალე საქართველოს ელექტროსისტემის ერთიან ქსელს შეუერთდება სხვა გენერაციის ობიექტებიც და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი უზრუნველყოფს ქვეყნის ერთიან და უსაფრთხო ელექტროსისტემის ჩამოყალიბებას, რომელმაც უნდა მოგვცეს ის თვითკმარი ენერგია, რაც ასე მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის. ამ პროექტის განხორციელება გამოიწვია მთელი ქსელის რეაბილიტაცია, იგეგმება ინფრასტრუქტურის განვითარება, ჯამურად დაახლოებით 80 კილომეტრამდე ელექტროგადამცემი ხაზების მშენებლობა, რეაბილიტაცია, ეწყობა ახალი ქვესადგური. ამაყები ვართ, რომ კომპანია ფერი ძალიან ღირსეულად, სწორად, კანონმდებლობის შესაბამისად უზრუნველყოფს მშენებლობის პროცესს და რა თქმა უნდა საქართველოს სახელმწიფო, საქართველოს ხელისუფლება მუდმივად ხელშეუწყობს მსგავსი პროექტების განხორციელებას.